Nu, det köptes Alliansa Simon och Assetti utgav ett seminsformat i Arsenal, så att det bara samma kallak och baskus det var bara det man kallar för beskrivning, bara det sakhemt på övrigt var det vi sa ut. Ра сахемцы поварт асети да ратом кверчис амхела усекенсе усармазари усети патацина мицис накпец мгам турме эс патацина мицис накпец ძალიან მნიშვნელოვან ძალიან ძირად ღირებულია გეოპოლიტიკურად ჩვენ ვართ ერთ-ერთი ძალიან უმნიშვნელოვანესი ქვეყანა მსოფლიოში ეს ქართველებმა უნდა გავიაზროთ ეს უნდა გვესმოდეს ეს უნდა გვიამაყებოდეს არ უნდა გვინდოდეს არავითარი არც რუსი არც ვიღაცა ვისაც შეიძლება ჩვენზე რაღაცა გავლენა მოახდინოს ჩვენ ვაკავშირებთ ცივილიზაციებს ერთმანეთთან ვაკავშირებთ დასავლეთს და აღმოსავლეთს ჩვენ მხოლოდ წარმოიდგინეთ აი ცნობილი კიპლინგი ამბობდა ის საქართველოში რომ ყოფილიყო მე მგონი ამას არ იტყოდა მაგრამ თქვა დასავლეთი აღმოსავლეთს ვერაღაცას ვერ გაუგებს საქართველოს მეშვეობით დასავლეთი აღმოსავლეთ მშვენივრად გაუგებს დამერწმუნეთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია გვაქვს მისი ეგოთ უნიკალური ფუნქცია გაგვაჩნია და ჩვენ საქართველოს მოქალაქეებს უნდა გვიამაყებოდეს რომ გლობალური მნიშვნელობის ქვეყანა ვართ მიუხედავად ჩვენი პატარა ზომისა ზომებს ამ შემთხვევაში არავითარი მნიშვნელობა არ აქვს ყველას გისურვებ წარმატებას ყველას გისურვებ ბედნიერებას და გისურვებ სწორად ჩვენს მადლობა ყველას ყველასთვის. Это не так.